ზესტაფონში 500 მაყურებელზე გათვლილ მრავალფუნქციურ კომპლექს ჟპს აისინგი დააპროექტებს. დოკუმენტაციის მომზადებაზე შესაბამისი ხელშეკრულება მუნიციპალური განვითარების ფონდმა კომპანიასთან უკვე გააფორმა. პროექტირების მიზნით გამოცხადებულ ტენდერს 6 პრეტენდენტი ყავდა. როგორც ატენდერო დოკუმენტაციაშია აღნიშნული გამარჯვებული კონცეფციის ავტორი კომპანია მუნიციპალური განვითარების ფონდის სამუშაოების განხორციელებას 4.773.214 ლარად სთავაზობს, რაც გამოცხადებული ტენდერის სავარაუდო ღირებულება იყო. სამეწარმეო რეესტრის მონაცემებით აისინგი რეგისტრირებულია 2025 წელს. მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით, პროექტის ფარგლებში მომზადდება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსისა და კულტურულ შემეცნებითი ცენტრის დეტალური საპროექტო სახარჯთაღრიცხო დოკუმენტაცია. კომპლექსში გათვალისწინებული იქნება მრავალფუნქციური დარბაზი, საცურაო აუზები, სხვადასხვა სპორტის სახეობისთვის განკუთვნილი დარბაზები და სატრენაჟორო სივრცე, ფეხბურთისა და რაგბის სავარჯიშო მოედნები. პროექტი ასევე მოიცავს პარკინგის, ბილიკების, განათებისა და უსაფრთხოების სისტემების მოწყობას, ტერიტორიის გამწვანებასა და კეთილმოწყობას. სპორტულ კომპლექსში დაგეგმილია ძიუდოს, ჭიდაობის, კრივის, მაგიდის ჩოგბურთის, სპორტული ტანვარჯიშის, სხვადასხვა ორთაბრძოლის ფარიკაობისა და ძალოსნობის განკუთვნილი სავარჯიშო სივრცეების მოწყობა. სპორტული ინფრასტრუქტურის პარალელურად მრავალფუნქციურ კომპლექსში გათვალისწინებულია კულტურულ შემეცნებითი მიმართულების განვითარებაც. მოეწყობა ქორეოგრაფიული და ფოლკლორული მიმართულებების, უცხო ენების შესწავლისა და STEM კლუბებისთვის განკუთვნილი სივრცეები, ასევე მედიათეკა და სხვა საგანმანათლებლო შემოქმედებითი ზონები. ზესტაფონისთვის მომზადებული პროექტი ტიპიური იქნება და შემდგომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, კონკრეტულ ლოკაციებზე, მორგების საფუძველზე მრავალფუნქციური კომპლექსების მოსაწყობად იქნება გამოყენებული. ხელშეკრულება ძირითადი პროექტის გარდა დამატებით 5 ლოკაციაზე მის ადაპტირებასაც ითვალისწინებს. პროექტის განხორციელება ხელს შეუწყობს რეგიონებში თანამედროვე სპორტული და კულტურულ შემეცნებითი ინფრასტრუქტურის განვითარებას, სპორტული და ახალგაზრდული აქტივობებისთვის შესაბამისი გარემოს შექმნასა და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას, ნათქვამია მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციაში. ბოჭოიცი ვენერა. 104 დღის. თავს როგორ გრძნობთ? საშუალოდ. უკვე დამეთყო ხუცებლობა. ორი ჯოხი დავდივარ. სადაც ბავშვობა გავატარე და იგი უფრო თავისუფლად ვიყავი, აქა მოვედი ახლა ქალი არ იყო, ბავშვი გასასვლელი იყო, სასწავლებელი იყო, ეს ვენახია, დიდი ვენახია აგერაკეთ, მოსავლელი იყო და აქაც ვიყავი, აქ როდინაუში დავდიოდი მასებრად, იქიდან ავავიდოდი ვენახში დავიდოდი და ასე ვატარებდი ამ დროს. თანათანა. ვეღარ თუნდაც მევერია, ვენახით მომერია და კეგახ. ესე იგი ეს აღარ მაწუხებს ახლა. ქევარ ჩემთვის. ქვეყნის მიწამაკ, ქეთავის გაშობილია ესე. სტაბალახოთ და ასე. შეგუებული ვარ ახლა. ახლა ვსივარ, აი ვიქით ოთახში და აქედაც აღარ გამოვდივარ, აღარ მიყვარს რა. ამდენი ნაშრომია, ვერ კიდევ ჩემხელს და არ მიმაგდა, არ მომაკ, ძალიან წუხარ. წიგნებთან ძალიან კარგად დამოკიდებულებაში ვარ. ესე იგი, მე არ შემიძლია რომ არც ვიკითხო. საერთოდ ბავშვები მიყვარდა და ჩემ პირველი კლასის მასწავლებლებს მოვიჩერებოდი. მაშინ ჩამეთქონდა, მაშინ თქვი რომ უნდა გახვდე მასწავლებელი. მერეც მამყადა ექიმი და ბათუმში მუშაობდა, სტომატოლოგი იყო. და იქასთან რომ წევედი იმასთან, იქვე იყო პეცასწავლებელი. ისო დავამთავრე, მერე დაუსწრებელზე შევედი ბათუმში. დავამთავრე ინსტიტუტი. არ დადეგები რომ დაიწყო. შევედი ჭრაკერის კურსებზე. იქავე ჩემი ძმის გვერდზე იყო ის კურსები. იქ კურსები დავამთავრე ხუთებზე. მერე ვიყავი ბათუმში და
აქეთ რო დამევედი მერე როდინაულში ვიყავი აგერ მასიებლად ვიყავი. როდინაულში იყო ერთი მასწავლებელი, რომელიც ცხენთაროში დადიოდა. მე ცხენთაროდან იქ დავდიოდი. მერე გავცვალეთ ადგილები და დავრჩით რაც. და ყველაზე მე აქაც შემბადარები ამბიჩ პატარა შეებლობა აქ იმის დამთავრება მინდა და ეგ ჩამევიდოს მე მაგი პოლონეთში ერთად უკრაინაში იყო საერთოდ იქ ორი ქალი ყავს ხო და ორი შვილი ყავს ერთი ბიჭი ყავს და უნდა იმას ფიქრობს ამოსლას და ისმის სრულდებოდა ისინი ჩამევიდოდნენ აღაფერი არ მიდამეტი რას ვეტყვი და რას ურჩე ვისწავლო არ დაიძარო შრომა გამოადგეს მე თავის თავს და სამშობლოს გამოადგეს ძალიან საინტერესო ტრადიციას ეყრება დღევანდელ დღეს. საძირკველი თერჯოლისთვის და ეხლა სოფელი ძევრისთვის ამ შემთხვევაში ეს არის აბსოლუტურად სიახლე და ვფიქრობ ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტად განვითარდება ეს მიმართულება ჩვენს რაიონში და ვფიქრობ ყოველთვის უფრო და უფრო საინტერესო იქნება არა მარტო ადგილობრივებისთვის, არამედ ადამიანებისთვის, ვინც ჩამოვლენ. დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტიდან არიან ჩამოსული თვითონ მონაწილეები და რა თქმა უნდა, მისასალმებელია და მადლობას ვუხდით ყველას, ვინც ჩამოვიდა, მადლობას ვუხდით რა თქმა უნდა ორგანიზატორებს და ყველას, ვინც დაინტერესდა, იმიტომ რომ აქ არიან როგორც თერჯოლელები, ასევე სხვადასხვა ახლო მუნიციპალიტეტიდან ჩამოსული ადამიანები. დღეს თერჯოლის მუნიციპალიტეტში ნამდვილად მართლაც განსხვავებული დღე გვაქვს. ცხენოსანთა სხვადასხვა სახეობებში ტარდება შეჯიბრებები და ყველაფერი ეს ეძღვნება 2008 წლის 8 აგვისტოს ჩვენი მუნიციპალიტეტის საამაყო გმირს შმაგი სოფრომაძის ხსოვნას. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ინიციატორს ბატონ ჯიმშერ ვერულაშვილს, თითოეულ იმ ადამიანს, თითოეულ მონაწილეს, ვინც დღევანდელ ამ ღონისძიებაში ჩემს მუნიციპალიტეტში მიიღო მონაწილეობა. ყოველ წელს ვფიქრობ ჩვენს მუნიციპალიტეტში მსგავს ღონისძიებებს უკვე დაედო დღეიდან საფუძველი. მე ვარ ლუკა დიხამინჯია, მარტვილის მუნიციპალიტეტის სოფელ ბანძიდან და ამ შეკრებაზე მოგვიწიეს და ძალიან ყმაყოფილები ვართ. ისინში გავიმარჯვეთ, ცხენბურშიც გავიმარჯვეთ და ველოდებით პრიზებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის არასრულწლოვნების საქმეთა მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა სხვადასხვა დროს ჯგუფურად ჩადენილი ქურდობისა და ძარცვის ბრალდებით 5 არასრულწლოვანი დააკავეს. მათ შორის 2 წარსულში ნასამართლებია და ამჟამად პირობითი მსჯავრის ქვეშ იმყოფება. სამართალდამცველების მიერ კომპლექსურად ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგინდა, რომ არასრულწლოვნებმა წინასწარი შეთანხმებით ჯგუფურად მართლსაწინააღმდეგოდ მისაკუთრების მიზნით თბილისში მდებარე სააფთიაქო და სასურსათო მაღაზიათა ქსელებიდან სხვადასხვა ღირებულების პროდუქცია გაიტანეს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. ასევე დგინდება, რომ ერთ-ერთი ბრალდებული მოქალაქის კუთვნილ მოტოციკლს მართლსაწინააღმდეგოდ დაეუფლა. მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ამოღებულია სავაჭრო ობიექტებში განთავსებული სათვალთვალო კამერების ჩანაწერები, რითაც ბრალდებულების დანაშაულებრივი ქმედებები დასტურდება. არასრულწლოვნების მიერ ჩადენილი დანაშაულებრივი ქმედებების შედეგად სხვადასხვა დანიშნულების სავაჭრო ობიექტს 30,000 ლარზე მეტი ფინანსური ზარალი მიადგა. პოლიციამ ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად 5-ვე არასრულწლოვანი მოსამართლის განჩინების საფუძველზე ბრალდებული სახით დააკავა. გამოძიება შესაბამისი მუხლებით მიმდინარეობს, რაც 8 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.